მო გესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში რო გითხრათ, რა ხდება აქციაზე, აქციის ფორმა რო გითხრათ და ვინ ესწრება და რამდენი ადამიანი ესწრება, აი ძალიან მოკლედ რო გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. დღევანდელი აქცია ასე რომ დანიშნული არის პირველ საათზე, ჩვენ ცოტა ადრე ჩავერთვეთ, მოგესალმებით რომ ჯერ კიდევ სრული შემადგენლობა არ არის მოსული, მაგრამ ჩვენი მეგობრები არიან მოსული ჩვენი კლუბიდან, რესპუბლიკური კლუბიდან, რომელიც არის ყველაზე უძველესი კლუბი, ჯოზეფ კონკანონი ჩვენი კანდიდატი რესპუბლიკური პარტიიდან ნიუ-იორკის საკრებულოში გამოვა სიტყვით, დაგვიწეს ხარს ამ ორიზონში, ასევე ველოდებით რესპუბლიკური პარტიის კანდიდატს ნიკოლ მაპიეპიდის, რომელიც ასევე შეგვეთება და თავის მიმართვას გააკეთებს გადაჭერის ამ აქციის და ზოგადად საქართველოს. აი რამდენ ადამიანს ელოდებით მიახლოებით აქციაზე და აი დაანონსებული იყო აქცია და გამოხმაურება როგორი იყო, საინტერესოა ამერიკაში? გამოხმაურება საკმაოდ აქტიურია, ჩვენ ამ აქციებს გეგმავთ უკვე რამაც უნდა მიიღოს პერმანენტული ხასიათი. მიგვაჩნია რომ ამ თემამ ზოგადად აქტუალურობა ცოტა დაკარგა, ბევრი პრობლემა, ბევრი მოვლენის და გამო შესაბამისად ასევე უკრაინის მოვლენთან დაკავშირებით, რა ჩვენ ვიდა რომ ეს აქცია იყოს პერმანენტული, იყოს მუდმივი ხასიათი არა მარტო ამერიკაში, არამედ ფაქტობრივშიც და უფრო მეტი ადამიანი ჩართოთ, მეტი საზოგადოებრივი წრეები ჩართოთ, ჩართოთ ესტაბლიშმენტი ამერიკული ადგილობრივი, ვიმუშაოთ კონგრესთან, სენატთან, შესაბამისად ასევე ამერიკულ მედიასთანაც, რომ ეს პრობლემა რამინაირად, ესე იგი, ამ პრობლემამ არ დაკარგოს აქტუალურობა და არ იყოს მიუწევებელი მაინდან. ოკუპაცია გრძელდება, ჩვენი მიწების მიფისება გრძელდება დღიდან დღემდე და ამაზე თქვა არ ამოვიღეთ ყველამ ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ აფიქსირებ ჩვენს პოზიციას. ძალიან დიდი მადლობა ყველა მაგმყოფ ქართველს, რა თქმა უნდა. ნიკა ჩხაიძე იყო ჩვენი სტუმარი ამერიკიდან. მე მიხარია, რომ სხვადასხვა ქვეყანაში მყოფი ქართველები ძალიან აქტიურობენ, გუშინ ავსტრიიდან ყავდა სტუმარი. და ალბათ ძალიან ბევრი ქვეყანა ჩაერთვება მსგავსი ტიპის საპროტესტო აქციაში და ჩვენ ქვეყანას დარწმუნებულა ძალიან ბევრი ხარდაჭერა იყავს საზღვარგარეთ ქართველების და არამარტო ქართველების სახით.